სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. რატომ გადააყენეს ადიგენის საკრებულოს თავმჯდომარე თანამდებობიდან? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. არ ვიცი, რო არ მოგატყუო, ნამდვილად არ ვიცი, თორა გეტყვით. არ ვიცი, ფიზიკურად არ ვიცი. ან საერთოდ ვინ იყო, ისიც არ ვიცი და რო ის რა ქვია, საკრებულო გადააყენეს, ეს გავიგე რომ გადააყენებულია საკრებულო, მეტი არაფერი არ ვიცი. არ ვიცი, თქვენ საკრებულოს სამხრეთელი იყო. მე უბრალოდ გევიგე რომ გადააყენეს. გადააყენებაც არ გამიგი. არა, არ ვიცოდი სად იყო, ვინ იყო. არ ვიცი რომ ადამიანს და არც ვიცი გადადგა თუ არის კიდე, არ ვიცი. მიზეზი არ ვიცი ახლა რა, მაცი რა, რა გითხრა. რა ვიცი, სულ ბირჟაზე ვარ, მაგრამ სხვანაირად არ მიმიღო. კაცისვილი არც გუმბლია და არც ამას. აი, ახალი პროექტები და ახალი არაფერი არ ვინახია, ჩვენ ამე ახალი გაკეთებული ყო და დაგერგილი ყო და არც მომატებული ხელფასი ვინახია და არც გაზდილი და არც იგი და ადი ძები და ისინი აღიხსნია, თვითონ აბოხთან არა არ ჩვენ ავიცი, მაგრამ რა ვიცი, რაზე გადააყენეს ეს პროექტი, მე მაინტერესებს რატომ გადააყენეს. თუ მაგას გამომიტან დიდი მადლობელი ვიქნები. საჯარო მოხელი არა ვარ და სოფელში ვცხოვრობ და რა ვიცი, მუშაობთ, ალბათ ნორმალურად მუშაობთ, აი კაცი, რა ვიცი, მე რა მოხდა. არაფერი არ ვიცი საერთოდ მე. არ ვიმყოფები სოფელში, არ ვიყავი, ძასვილი ვიყავი, ხო შავ და არ ვიმყოფები, არაფერი არ ვიცი მაქსიმ შესახებ.